აღიარებს საქართველოს საავიაციო სააგენტოს სერტიფიკატებს, რომელსაც ჰეზბოლასთან თანამშრომლობაში მხილებული და სანქცირებული ირანული კომპანია გასცემს. Და რა საფრთხეს უქმნის ეს ფაქტი ქვეყნის უსაფრთხოებას? Ამ შეკითხვით სუსს მიმართავს ანტიკორუფციული მოძრაობა. Organizațiam სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს გამოძიების დაწყება მოსთხოვა. Განცხადებაში, რომელიც მოძრაობამ უწყებას წარუდგინა, ლაპარაკია საავიაციო სააგენტოში არსებულ ინტერესთა კონფლიქტსა და სავარაუდო კორუფციულ გარიგებებზეც. Ანტიკორუფციული მოძრაობა აერზენას დამფუძნებელ საავიაციო ბაზრის მონოპოლიზაციაში ადანაშაულებს. Ამასთან, ორგანიზაციის ინფორმაციით, გაიაშულმა სახელმწიფო სააგენტოში საკუთარი კადრები დაანიშნინა. Აერზენაში ფორმულას კითხვებს არ უპასუხეს. Დღეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის განცხადებების ყუთში მოხვდა დოკუმენტი, სადაც გარკვევით წერია, რომ Georgian Airways-ის ყოფილი დირექტორი გივი დავითაშვილი ახლა საავიაციო სააგენტოში მუშაობს და დირექტორის პირველი მოადგილეა. Ამას გარდა დავითაშვილი Georgian Airways-ის დამფუძნებელ თამაზ გაიაშულთან დაახლოებული პირიცა. Ამ ფაქტებზე დაყრდნობით ანტიკორუფციული მოძრაობა ავიაციის სააგენტოს ინტერესთა შეუთავსებლობისა და კორუფციის ბრალდებებს უყენებს. Ორგანიზაციაში დარწმუნებული არიან, რომ ავიაციის სფეროში კონტროლის ბერკეტი გაიაშვილის ხელშია. Აქ არის ლაპარაკი ირაკლი ღარიბაშვილის კლანზე, რომლის ინტერესიც არის სამოქალაქო ავიაციაში და ეს ინტერესი ვლინდება თამაზ გაიაშვილზე. Თამაზ გაიაშვილი არის წლების განმავლობაში საქართველოს ავია ინდუსტრიაში და ირაკლი ღარიბაშვილის კლანის დახმარებით ის უკვე ნიშნავს მაღალი თანამდებობის პირებს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოში. Თამაზ გაიაშვილის პოზიციის მოსასმენად Georgian Airways-ში მივედით, თუმცა კითხობზე პასუხი არავინ გაქვცა. Georgian Airways-ის დამფუძნებელთან ტელეფონით დაკავშირებაც ვცადეთ. Გვიპასუხა, თუმცა მას შემდეგ, რაც ფორმულას შესახებ შეიტყო, კავშირი გაწყვიტა. სხვა დროს მომიანდეთ, ახლა სამუშაო საათები არ არის? საქმეზე არიან გასულები ახლა. როდის დაბრუნდებიან? ნამდვილად არის. არის. ბატონო? შეიძლება არ დააფრეს ცენტრი, ყველა გასულია ბატონი თამაზი? კი ბატონო. Სატელევიზიო ინტერვიუზე უარი გვითხრეს ავიაციის სააგენტოშიც. Მოგვიანებით წერილობითი პასუხი გამოგვიგზავნეს და წაღენებული ბრალდებები უარყვეს. Ნიშანდობლივია, რომ ხსენებული ჯგუფის წილისწამებლური თავდასხმების ამიზნე სამოქალაქო ავიაციის სააგენტო ხდება მაშინ, როდესაც აღნიშნულ უწყებაში მიმდინარეობს მათთან კავშირში მყოფი ერთ-ერთი კომპანიის საავიაციო ბაზარზე დაშვებასთან დაკავშირებული განცხადების და დოკუმენტაციის განხილვის პროცესი. ანტიკორუფციული მოძრაობის მიერ გავრცელებული განცხადებები არის აბსოლუტურად უსაფუძვლო და მიზნად ისახავს საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს დისკრედიტაციას და ჩვენს მიერ ფასდება სააგენტოს საქმიანობაზე ზეწოლის მოხდენის მცდელობად. Ანტიკორუფციულმა მოძრაობამ დღეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს კიდევ ერთი დოკუმენტი წარუდგინა, რომელსაც ხელს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს დირექტორი ლევან კარანაძე აწერს. დოკუმენტში ვკითხულობთ, რომ სააგენტომ ირანული ავიაკომპანიის მაჰან იარის გაცემული მფრინავების გადამზადების სერტიფიკატი აღიარა. ანტიკორუფციულმა მოძრაობამ ფაქტი შეისწავლა და გაარკვია, რომ მაჰან იარი ტერორისტულ ორგანიზაცია ჰეზბოლასთან თანამშრომლობს. ამ მიზეზით ამერიკის შეერთებულმა შტატებმა კომპანია შავ სიაში შეიყვანა და სანქციებიც დაუწესა. Ქართული ავიაკომპანიებს აქვთ საავიაციო სააგენტოს მწვანე შუქი ანთებული, რათა მათ ითანამშრომლონ იმ ავიაკომპანიასთან, მაჰან იართან, ირანულ ავიაკომპანიასთან, რომელიც მთელი თავისუფალი სამყაროს მიერ არის ხილებული და სანქცირებული ტერორიზმის დაფინანსების გამო. ეს გარდა იმისა, რომ არის შიდა ნორმატიული აქტების დარღვევა და უსაფრთხოების ნორმების დარღვევა, არის რეპუტაციული ზიანი და საერთაშორისო სკანდალი. Terorismtan kavshirshi braldebuli sanktsirebuli aviakompaniis sertifikatebis sakartveloshi aghiarebis sakme tavdapirvelad chabatis formulam gamoitsia da gaarkvia rom kompania sadats mahan iaris bazaze gadamzadebuli mfrinavebi mushaoben easy charteria gankhiravebuli khalkhia da chven ar vamutsvet van romel skolashi gaiaris eti tsamit romel skolashi iaris vinkhiraobs romel skolashi iaris aks adria ma vinkhiraobs tken mere ranishvelobaa anu tkeni mfrinavia ki batono ანტიკორუფციული მოძრაობა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისგან მოითხოვს და უყოვნებლივ დაიწყოს გამოძიება ავიაციის სააგენტოში ინტერესთა კონფლიქტის, კორუფციისა და უსაფრთხოების ხარვეზების შესახებ. წინააღმდეგ შემთხვევაში კი მოპოვებულ დოკუმენტებს ავიაციის სფეროში მთავარ მარეგულირებელ საერთაშორისო ორგანიზაციებს გადაუგზავნიან.